მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე, დღეს ჩვენ ბატონ ვახტანგ მაისაიასთან ერთად ვიმჯერებ ძალიან საინტერესო საკითხებზე, კერძოდ ეს ეხება გეოპოლიტიკურ საკითხებს, რომელშიც ჩართული ვარ ჩვენ. კონკრეტულად ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი გახლავთ ვიზიტით საქართველოში, რომლის შესახებაც ესე იგი დუმილია ჩვენს მეინსტრიმულ მედიაში, ვინაიდან ისინი ძირითადად მაინც დაინტერესებული არიან ძალიან საჭიროებო საკითხებით, ისეთი როგორც არის მაგალითად შევა თუ არა ელისაშვილი და გირჩი პარლამენტში, ასევე აიღებენ თუ არა ხელფასებს, ესე იგი ოპოზიცია ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია და ასე შემდეგ და ამგვარები და ასევე ძალიან აქტუალურია, რა თქმა უნდა, დაპირისპირება ქალბატონ თამარ ჩერგოლეიშვილსა და მეორე ქალბატონ ელისო კილაძეს შორის ასე იგი სანაიასა ჟიჟილაშვილის ეთერში ეს არის უნიშნულოვანესი ძალიან ესე იგი ფაქტიურად ამაზე დამოკიდებული არა მარტო საქართველოს ბედი რეგიონის და შეიძლება გადასწრდეს ამ მოვლენების ეკო ევროპას ახლო აღმოსავლეთს ჩინეთსაც კი აი ასე რაც თავარია შეიძლება ჩრდილო კორეასაც რაც თავარია კი შეიძლება არ ვიცი ეს სპეციალურ მეცნიერულ კვლევას მოითხოვს ამის ინფლუენცია ესე იგი ფოკუს ჯგუფის ანალიზს მოითხოვს დიახ სპეციალური ეს ივენტ ანალიზის ფოკუს ჯგუფი ყველა მეთოდი გამოსაყენებელი რომ აკადემიური წრის წარმომადგენლებს ამდენ ბატონო სოსო და როგორც ასე ვთქვათ პოლიტოლოგი და როგორც აკადემიური წარმომადგენელი პირველ რიგში მივასალმები დიდი მადლობა სალტეს ტელევიზია ჩემს ეს არის უკვე როგორც მშობლიური სახლი და მინდა პირველად ავარ ამ წელს ყველა ერთი არ მოგილოცავ ხოლმე გასწავლთ ეს არის ნინობას გილოცავთ ყველას ულოცავ მეც ნინობას ნინოს მადლი შეეციოს თითოეულ ჩვენგან მთელ საქართველოს მით უმეტეს რომ დღეს ეს ურიგო არ იქნება იმიტომ რომ თქვენ ამ სწორად თქვით იმიტომ რომ ზარიფის ჩამოსვლა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის ჩამოსვლა ისლამური რესპუბლიკის ჩამოსვლა არის საკმაოდ ეპოქალური მოვლენა ამ დროს ჩვენთან სული შტილია მათ შორის იგივე მართული პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებიც კი თურმე არ არიან საფუძვლში ვინ არის ჩამოსული, რატო არ ჩამოსული. საგარეო საქმეთა მინისტრი კორონავირუსით, ასე ვთქვათ, როგორც ჩანს, თავი არის და მასთან შეხვედრას, ჩავთვალოთ, რომ უსულოდ გამოჯამთელება, მაგრამ როგორც ჩანს, უფრო გეოპოლიტიკური ინსინუაციას აქვს საქმე ვიდრე ისა, ვიდრე რეალური საქმეს არის, იმედია, რომ ესე უფრო კარგია მისი ჯანმრთელობისათვის. და მხოლოდ ხდება საქართველოს პრეზიდენტს და საქართველოს პრემიერ-მინისტრს. მე მინდა გითხრათ, რომ ზარიფი ჩამოსულია საკმაოდ საინტერესო, ასე ვთქვათ, გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, იმით რა ქვია, სამოგზაურო ტურნე, ეს არის რეგიონალური ტურნე. გუშინის იყო მოსკოვში და შეხვდა ლავროვს და როგორც ჩანს, ლავროვის განცხადება შემთხვევით არის გაკეთებული. ზარიფის მოლაპარაკების შემდეგ გაკეთებული განცხადებაც მან გააკეთა, რომ თურმე საქართველოს უერთდება რეგიონულ სათხოვრის ფორმულას, რომელიც პირობითად შეიძლება 3+3 და დაინტერესებულია მთიანი ყარაბაღის განვითარების, შვილიან განვითარების საქმეში. ანუ ფაქტობრივად ლავროვმა გააკეთა საქართველოს ხელისუფლების სახელით განცხადება, რომ საქართველოს უერთდება აი ამ მივიტყოდ რეგიონულ სათხოვების ფორმას. ეს ერთი, მანამდე ანალოგიურ განცხადება გააკეთა რუსეთის სენატის ფედერალური საბჭოს საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარე სლუცკიმ უფრო მეტად გადაასწრო ლავროვს, მაგრამ ლავროვმაც არანაკლებ გუშინ გააკეთა განცხადება. დღეს ჩამოდის ბატონი არიფი და ეს არის აბსოლუტურად ასაიდუმლოებული, არც მეინსტრიმულ, ეგრეთ მეინსტრიმულ ასე ვთქვათ მედიებში, ანუ შვედსკი ჩხირებში, ვაი მაგ შვედსკობას, მაგრამ მაინც ამ შვედსკი მედიებშიც არ შუქდება ეს მომენტი, არა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, რატო ჩამოვიდა ზარიფი, როდესაც ამ შემთხვევაში ჩვენ სტრატეგიულ მეგობრებთან, მეგობრებს ევროკავშირსა და ამერიკას გააჩნია სერიოზული დაპირისპირება ირანთან და ეს დეპრესია თითქოს კიდევ უფრო სერიოზულ სახეს იჩენს 20%-იანი ურანის გამდიდრების თემასთან დაკავშირებით. ფაქტობრივად ირანის ისლამური რესპუბლიკის რბილი ძალა თანო ძლიერდება. ერთ-ერთ უნივერსიტეტში კიდევ დაფიქსირდა პოლიტიკური ცენზურის შემოღება, როდესაც მაგალითად ერთ-ერთი კონფერენციის თემის ფორმატში ანტიირანული ასე ვთქვათ მევიტყოდი ხასიათის, რა თქმა უნდა კრიტიკული სტატია დაიბლოკა იმის გამო რომ თურმე ის ირანის იმას აქვია სახელმწიფო ინტერესს არ აქამდე მივიდა საქმე და საკმაოდ ძიმე ეს არის, როდესაც ანალოგიური სტატია მე უკვე ამერიკული მარშალის ასე ვთქვათ ცენტრის ელუმნაების იმაში დაიდო და დიდი მოწონება ჰპოვა, ანუ აქ უკვე გეოპოლიტიკური ისა უკვე ჩვენ რეალური სახეზე ვიმყოფებით. ჩამოდის ზარიფი, რომელიც რა თქმა უნდა ბილეძალის გამოხატულება ამაში მე უკვე ნამდვილად პირადად მეჭვი ამბარება. ამ დროს
პროდასალური ასე ვთქვათ და აბსოლუტურად საგარეო მინისტრია კორონავირუსის გამო ვერ არ ხდება ზარიფს ხდება მხოლოდ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი და ბატონი გიორგი გახარია. ნუ რა მესიჯი და ამავე დროს ყველა საინტერესო მომენტი რომ ზარიფი ჩადის ასევე ხვალ ერევანში ოთხი ვიზიტით მანამდე იყო ბაქოში, მოსკოვში, თბილისში და ერევანში. სამი კვირით ადრე ზარიფი იმყოფებოდა ანკარაში. ნუ გასაგებია რომ ბუნებრივია წრე შეიკრა ფაქტიურად იმის გათვალისწინებამ რომ საქართველოს ხელისუფლება და მმართველი პოლიტიკური პარტია არ აკეთებს დეზავუირებას თუნდაც ლავროვის გუშინდელი მე ვიტყოდი საკმაოდ გეოპოლიტიკური თავხედური განცხადებისა როგორც ჩანს მე მგონი ამაზე კომენტარი გააკეთა ბატონმა ზურაბ ჯაფარიძემ აბაშიძემ მხოლოდ როგორც მე მითხეს ის მე პედაგოგოსანი ან მე როგორც მითხეს ჟურნალისტებმა და შესაბამისად აი ეს უკვე არის საკმაოდ სერიოზული ინდიკაცია რომ ახლა არ კეთდება და არ ხდება დეზავუირება ესე იგი როგორც ჩანს ჩათრევას ჩაყოლის პრინციპის მიხედვით საქართველოს უერთდება ამ ინიციატივას რომელიც შემის არის ეს პირად ჩემი მოსაზრებაა რა ვიცი შეიძლება მივცდები მაგრამ თვლი რომ ეს არის დამღუპველი ასე ვთქვათ მონაწილეობა ამ ფორმატში იმიტომ რომ საქართველოს აქ არის ყველაზე სუსტი რგოლი ჩვენ უერთდებით ყოველგვარი რესურსების ყოველგვარი ჩვენი ეროვნული ინტერესების ხარჯზე თუ ჩვენ ვატარებთ საგარეო პოლიტიკურ კურსს და პროდასაუს საგარეო პოლიტიკურ კურსს და ამ დროს ჩვენი სტრატეგიული მეგობრები არ არიან წარმოდგენილი აი ამ ფორმატის ფარგლებში რომელიც არის პუტინი ერდოგანის ერთობლივი ინიციატივა და სადაც ბუნებრივია აქ მიერთებულია ირანი მინდა ჩვენს ტელემაყურებელს აუხსნათ ეს ფორმატი მოიცავს რას სამი ლოკალური აქტორი საქართველოს აზერბაიჯანი სომხეთი პლუს სამი რეგიონული ჰეგემონი და საერთოდ აქტორები საერთოდ არიან ამოვარდნილი აი ამ ჩაჭოდან თუმცა მანამდე 2002-2010 წლებში იყო სხვა ფორმულები წარმოჩენილი იმ პერიოდში სომხეთი და აზერბაიჯანი საქართველოს თანხმდებოდა რომ ევროკავშირი და ამერიკა უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი აი ამ რეგიონულ საფრთხის ფორმატის ერთ-ერთი გამოსაზღვრელ აქტორების სახით და ასეც ვითარდებოდა მდგომარეობა სხვადასხვა იგივე ანალოგიურ ფორმატს ითვალისწინებდა ის სამკვრივი მოდელი რომელიც მიხეილ სააკაშვილმა და ილხამ ალიევმა წარმოჭრეს ჯერ კიდევ 2006 წელს საბატონო ეს არის გაერთიანებული კავკასიური შტატების იდეა რომელიც ილხამ ალიევმა შემდგომში გადავიდა სამკვრივი ანუ ესე ვთქვათ სტრატეგიული მოგეს ვთქვათ ღერძის გეოპოლიტიკური ღერძის ესე ანკარა თბილისი ბაქოს ფორმატში და უნდა შექმნილიყო აი ამ სამკვრივის კონფედერაციული სახელმწიფო მე აღნიშნე რომ აი ილიჩოვისა და იგივე თუნდაც აი ეს იმის რა ქვია აი საქმე აი ილიჩოვისა და კიდე მეორე რა ქვია მელაშვილის საქმე რომელიც რა თქმა უნდა ადგილი ქონდა სწორედ აი ამ გეოპოლიტიკური ინიციატივას გამოძახილი იყო ანუ რაში გამოიხატება იმიტომ რომ როგორც ჩანს ახლა ჩვენმა ტემამ არ იცის რა პოლიტიკური თამაშს ატარებდა მიხეილ სააკაშვილის მაშინდელი ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილმა დაუთმო ტერიტორიები აი ამ ინიციატივაში მონაწილეობის მიღების სანაცვლოდ მივხვდით ხო აი როგორც სერგო ორჯონიკიძემ 1922 წელს შეიქმნა ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული სოციალისტური რესპუბლიკა კონფედერაციული გაერთიანება აი ამის სანაცვლოდ მაშინდელ აზერბაიჯანის საბჭოთა რესპუბლიკას დაუთმო ზაქათალასა და დაუშვათ იგივე ჰერეთის ტერიტორიები და სომხეთს დაუთმო ალავერდი იმიტომ რომ ფაქტიურად მოდელი ხო იგივე იყო ანუ ეს იყო ერთიანი სახელმწიფო მოდელი კონფედერაცია და ამ შემთხვევაში აქ ტერიტორიას მინიმუმ განკონტროლებდა ანუ საქართველოს აზერბაიჯანი სომხეთი დედაქალაქი ხო იყო თბილისში ხო და ახლოებით იგივე ქმედება განახორციელა მიხეილ სააკაშვილმა ამას არ ჭირდება ბევრი ფილოსოფია როდესაც მან გაიმეორა სერგო ორჯონიკიძის ასე ვთქვათ იდეა და ფაქტიურად გარეჯის ასე ვთქვათ მოსაზღვრე ტერიტორიები დაუთმო აზერბაიჯანს აი ამ გეოპოლიტიკური ინიციატივაში მონაწილეობის მისაღებად აი ეს უნდა გაითვალისწინოს ჩვენმა პროკურატურამ და თუ უნდა თქო საქმე დაუშვათ განიხილოს გეოპოლიტიკურ კონტექსტში გეოკონტექსტში აქ დაუშვათ იგი შეიძლება ილიჩოვასა და დაუშვათ მელაშვილის ასე ვთქვათ ბრალულობა შეიძლება ისიც მოიხსნას იმიტომ რომ აქ მათ მაგივრად გადაწყვეტილება მიიღო უმაღლესმა დაუშვათ მაღალი თანამდებობის პირებმა ხო რომელიც მაშინ მართავდნენ ხო ამასთან დაკავშირებით უნდა ითქვას რომ პროკურატურას ჯიუტად არიბარებენ გიგაურს რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა ზუსტი ინფორმაცია მაქვს და უშუალოდ ხელმძღვანელობდა ამ საკითხს რომელიც იტყვის დაუშვათ ვინ გასა ბრძანება გასაგებია რომ სააკაშვილმა ეს მიიღო ვოლუნტარისტული პრინციპის საფუძველზე ამას ადასტურებს იგი მაშინდელი საგარეო მინისტრის ვაი დიპლომატის ნინო კალანდაძის სიტყვები ეს უკვე მტკიცებულებად ერთობლივად შეიძლება შევკვნათ ამას ადასტურებს 2007 წელს უკვე გადაწყვეტილება მიღებული იქნა სააკაშვილის მიერ გადაცემული ტერიტორიული კუთხით 2007 წელს ალიევმა შექმნა ეგრეთწოდებული ასე ვთქვათ ალბანეთის ისტორიული ნაკრძალი აი ამ ტერიტორიის ქვეშ ასე ვთქვათ მოიაზრა და შესაბამისად ბუნებრივია რომ აი გეოპოლიტიკურ აი ამ ინიციატივას
შეეწირა ჩვენი ტერიტორიები დავით გარეშთან დაკავშირებით. აი ეს მინდა გითხრათ, მაგრამ იმ პერიოდშიც კი რომელიც ჩვენ დამოუკიდებელი იყო ჩვენი ტერიტორია დავკარგეთ, ხო? აი ამ გეოპოლიტიკური ინიციატივაში მონაწილეობის მიღების სანაცვლოდ, ხო? დღევანდელი 3+3 ეს გაცილებით უარესი სიტუაციაა, მე თუ ვკითხავთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ამ შემთხვევაში არამედ შეიძლება ტერიტორიები შეიძლება ჩვენ დავკარგოთ იგივე ელემენტარულად ჩვენი status quo. და ელემენტარულად საქართველოს ისაც არის გამქრალი, მე ვიტყოდი დავესესხები დაუშვათ მეოთხე პრეზიდენტის იმას აქვია მარგველაშვილის სიტყვებს, არა მარტო საერთაშორისო ურთიერთობების რადარებიდან, არამედ უკვე რეგიონალურ საფრთხეების რადარებს საერთოდ წარმოადგენს მე ნულოვანი დონის იმას აქვია ნიშნულს, ხო? და ეს აი ამ ინიციატივაში რომ ჩვენს მაგივრად საზღვრავენ და ბუნებრივია ჩვენ ვართ, აი მე თავის დროზე შემოვიტანე ესეთი ტერმინია, ჩემ წინში არის შემოსული ეროვნული საფრთხეების ჩიხი. აი ეს ტერმინი შადაპტირებულია, როდესაც რაც არ უნდა, ანუ ეს არის ესეთი გეოპოლიტიკური მოცემულობა და ერთობლიობა, რომლის პირობებში რაც არ უნდა მიიღოს დაუშვათ ნებისმიერი ხელისუფლების წარმომადგენელმა, სიტუაცია კიდევ უფრო უარესდება. ცუცვანგი. ცუცვანგი, აბსოლუტურად. ანუ დაუშვათ ეროვნული საფრთხეების ჩიხი, ანუ ეს ტერმინი ველაპარაკოთ, ხო? ანუ სამი დონია: ეროვნული საფრთხეების კონცეფცია, ეროვნული საფრთხეების დილემა და ეროვნული საფრთხეების ჩიხი. აი ეს კომბინირებული ვარგოთ, ეროვნული საფრთხეების ჩიხი ვარ ჩვენ ახლა ამ ეტაპზე კლასიკურ ეროვნული საფრთხეების ჩიხის მოდელში მოვაყენებით. აი ეს არის დღევანდელი სიტუაცია. და ზარიფის ვიზიტი ამას კიდევ უფრო უკეთებს, უკვე ლეგიტიმაციას უკეთებს აი ამ მე ვიტყოდი ინიციატივას საქართველოს მონაწილეობას და ამით როგორ იქნება გამოხმაურება ჩვენ სტრატეგიული მეგობრებისა, ეს ალკე საუბრის თემა. თუმცა ბუნებრივია მათ თავიანთი პრობლემები გააჩნიათ. რამდენად მათ ძალუს დაუშვათ აი ამ იმაში რა იმე გავლენა იგონების ალკე საუბრის თემაა, როგორც მოგესწრებათ ბატონ სოსო. და აქედან გამომდინარე ჩვენ ვართ ძალიან მძიმე სიტუაციაში. ანუ სტრაუსის პოზაში ვართ როგორც ყოველთვის და უბრალოდ ამ სტრაუსის პოზაში ისე რომ ჩვენ სტრაუსის პოზაში ყოფ ჩვენს სტრაუსულ ასე ვთქვათ მდგომარეობას, ან სუბიექტს, რომელსაც დღეს ჩვენი ხელისუფლება შეიძლება წარმოადგენს და ნამდვილად მოადგა ლომი. ცნობილი ასე ვთქვათ მეგრული ანეკდოტის არ იყოს ვავა ლომიო, ხო? ლომი უკვე ჩვენს უკან არის. კი ბატონო, ახლა ჯავად ზარიფის ვიზიტი რა თქმა უნდა არის ამის გამოხატულება, რა თქმა უნდა ეს მოძრაობა ზუსტად ეს არის. საერთოდ ახლა ეს ახალი არაფერი არ ხდება ის რომ არარეგიონალური აქტორების განდევნის პროცესი მიმდინარეობს ევრაზიიდან ახლა ეს არის პროცესის არსი. ამ პროცესში ჩართულია უზარმაზარი ძალები აქ და იცვლება აბსოლუტურად გეოპოლიტიკური ვითარება და ის რეალიები, რომლითაც მიჩვეული იყო საზოგადოება, ეს იცვლება. მოდი თქვათ, ესე იგი როგორ იცვლება. ირანის სწრაფვას მიიღოს ატომური იარაღი ვეღარავინ ვეღარ გააჩერებს. პირველი პუნქტი, რამდენიც არ უნდა ხოცონ იქ დაუშვათ იქ ეს ფიზიკოსები და ასე შემდეგ, გასაგებია უკვე რომ მით უმეტეს ბაიდენის ადმინისტრაციის იქ მოსვლის შემდეგ, როცა განახდება ის ცნობილი ხელშეკრულება, შესაბამისი დაფინანსებით და ასე შემდეგ ირანის ატომური პროგრამა განახდება და ირანი მიიღებს ატომურ იარაღს. პუნქტი პირველი ეს. რა თქმა უნდა, აი იგივე ეს გააკეთებს თურქეთი ძალიან მალე გახდება ატომური სახელმწიფო. ახლა ეს გამოვიდა. უბრალოდ მე თქვენს მე კონკრეტულ არგუმენტაციას სხვადასხვაის გავამყარებ თქვენს ამოსაზრებას. ესე იგი დგება ისრაელის უსაფრთხოების საკითხი ბუნებრივია და ისრაელის უსაფრთხოება საცუშე ამით ჩვენ გვანან რაღაცი ჩვენ ისრაელშიც ჯერჯერობით გონიათ რომ მათ უსაფრთხოებას უზრუნველყოფს შეერთებული შტატები. რაშიც ისინი შეიძლება მწარედ შეცდნენ. ნუ ისრაელს გარდა ამისა აქვს თავისი ატომური პოტენციალი. ანუ საქმე გვაქვს რასთან მთელი ეს რეგიონი, ფეთქებაცაში რეგიონი, რომელიც დაპირისპირებების ბუკეტს წარმოადგენს ისტორიული, ხო? ხდება თერმობირთვული და ბირთვული ომის საფრთხის წინაშე. ანუ არავინ არ იცის დაუშვათ როგორ მართავენ დაუშვათ ამ იარაღს დაუშვათ იგივე ისლამური ირანი და დაუშვათ ისლამიზაციისკენ მიმავალი თურქეთი. და რა პრევენციულ ღონისძიებებს აპირებს ამის თავიდან ასაცილებლად გააკეთოს დაუშვათ იგივე ისრაელმა ეს და ვერაფერს ვერ გააკეთებს. სხვაშორის იგივე კისინჯერი ისრაელის სახელმწიფოს დასასრულს 2020 წლამდე ვარაუდობდა.
სწორედ ამ ფაქტორების გათვალისწინებით. ნუ ახლა რა თქმა უნდა, მისი ვარაუდი არ არის, მაგრამ ეს ტენდენცია რომ აი ასე ვარაუდობენ იმ ძალების გათვალისწინებით, რომელიც რეგიონში, რომელსაც ვერაფერს ვერ უზამ, იმიტომ რომ შეგახსენებთ, ირანი დღეს არის 80 მილიონზე მეტი ქვეყანა, ის არის 200 მილიონიანი შიიტური მასივის, ესე ვთქვათ, ლიდერი, სულიერი, თავისი ნაჯაფით და თავის ყუმით და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ არის თურქეთი, რომელიც ასევე ძალიან გაძლიერებულია და ცდილობს მიისწრაფვის, ასევე აღიდგინოს თავისი იმპერიული ძალმოსილება, რუსეთი, რომელიც ესე იგი ცდილობს თავისი იმპერიის აღდგენას და სუვერენული უფლებების აღდგენას. იქ ყოფი ძალები. ეს ნებისმიერი სახელმწიფო ცდილობს მოიპოვოს ეს სახელმწიფოს ბუნებაში დევს და გააფართოვოს თავის გავლენა. ეს ვითარება. ახლა ჩვენ შევეხოთ საქართველოს მდგომარეობას. რა თქმა უნდა, კიდე უნდა შევეხოთ ისეთ გიგანტს, რომელიც ჩამოყალიბდა ბოლო 30 წლის მანძილზე. ჩინეთი კი ჩამოყალიბებულა 30 წლის მანძილზე, ჩამოყალიბდა როგორც ლიდერი, რომელიც ახორციელებს პოლიტიკას მთელი ჩინური, ესე იგი, ისტორიის გამოცდილებით. უზარმაზარი და დასავლეთს ასეთ ჩინეთთან არ ქონია საქმე. დასავლეთს ჰქონდა დასუსტებულ ჩინეთთან, მოგეხსენება? დიახ, და დასუსტებულ ჩინეთთან და იქ კიდე ცალკე ურთიერთობებია, როგორ განიხილავს დაუშვათ ძლიერი ჩინეთი დასავლეთს. იქ თეთრი ეშმაკი და თეთრი ადამიანი სხვათა შორის სინონიმებია. იმიტომ რომ ის რაც ევროპელებმა მოუტანეს ჩინეთს, საშინელი გრევა, ომების პეკინი აიღეს და ომები და ბოქსიორების სხვათა რა ქვია, აჯანყება და დაეპინი, საშინელი, ნუ ახლა იქ ესეთი განწყობა, ანუ ჩინურზე სახელმწიფოში. ანუ ჩინეთი მიისწრაფვის ტრიადის შექმნა, ანუ ჩინური ტრიადა რას ნიშნავს? ჩინეთი, ტაივანი და დიასპორა. ნუ ეს რომელიც ჯამური მოგვეხსენება უზარმაზარ კიდე უფრო დიდ ძალმოსილებას მიაღწევს. ახლა რა თქმა უნდა ჩინეთი ჩართულია ამ პროცესში. იმიტომ რომ ახლა ჩინეთს რა პრობლემა აქვს? ჩინეთს აქვს პრობლემა რომ ყვითელ ზღვაში, ანუ რომელიც არის ხმელთაშუა ზღვა იქაური, რომ ცნობისთვის ჩვენი ცნობიერება მაინც მიმართულია აქეთკენ, დასავლეთისკენ, ევროპისკენ, რუსეთისკენ, რაი ხო? და ამერიკისკენ და სოფლიო პოლიტიკურმა ცენტრმა უკვე გადაინაცვლა იქით აზია წყნარი ოკეანის რეგიონში, სადაც თავმოყრილია უზარმაზარი ფინანსური, უზარმაზარი ხალხის რესურსები, დემოგრაფიული რესურსები, სამრეწველო რესურსები, უზარმაზარი, წარმოუდგენლად დიდი. ჩინეთმა უკვე 3 ინტეგრაციული პროექტი განახორციელა, მათ შორის ერთ-ერთ პროექტში შედიან ამერიკის მოკავშირეები, მაგალითად ავსტრალია. ცნობისთვის ეს უზარმაზარი, რომელიც მოიცავს 2,5 მილიარდ ადამიანს, ნუ გარდა ინდოეთისა. ნუ წარმოვიდგინოთ, რა მასშტაბებზეა საუბარი, ხო? და ჩინეთის გეოპოლიტიკური ამოცანა რა არის, რომ გაჭრას ხაზი კონტინენტალური ხაზი. კონტინენტალური, რა თქმა უნდა, ჩინეთი ამაში ჩართული, იმიტომ რომ 80% ჩინური ინდუსტრიის თავმოყრილი არის სწორედ წყნარი ოკეანის სანაპიროზე, სამხრეთ ჩინეთი, მოგეხსენებათ. მოსახლეობაც იქ არის უმრავლესობა, თორე გობის უდაბნოს ჩინეთის გეოპოლიტიკა განაპირობებს ამას. და ესე იგი სტრატეგიული ამოცანაა, რომ ევროპას დაუკავშირდეს სახმელეთო გზით ერთი ხაზის აბრეშუმის საზღვაოთაც რა თქმა უნდა, საზღვაოს დივერსიფიკაციის გზა უნდა, იმიტომ რომ ამერიკის ფლოტი, ამერიკის სამხედრო საზღვაო ძლიერება, რომელიც ჯერჯერობით მაინც დომინირებს, ხომ? ნებისმიერ დროს გადაკეტავს იმ სრუტეებს, რომელიც არსებობს უთელ ზღვაში. თუმცა ჩინეთმა დაიწყო სამხედრო საზღვაო ფლოტის საკმაოდ სერიოზული მოდერნიზაცია. რა თქმა უნდა. ინტენსიფიკაცია ახლა უკვე სამხრეთ ჩინეთის ზღვაში იწყება უკვე სამხედრო წვნები, რომელიც არამარტო მიმართულია ტაივანის მიმართულებით. ტაივანი ფაქტიურად უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ გუშინდელი საქმეა. საკითხი რატო? იმიტომ რომ თავისუფლად ტაივანმა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ, რომელსაც ორივე ერთი და იგივე სახელი აქვს, ტაივანის ჩინური რესპუბლიკა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა ბოლოს სახალხოა, თორე სხვა მეტი არაფერი ის არ არის. აი იდეოლოგიურად მაინდა-მაინც ვთქვათ, ჩინელები თავსი იკლავენ კომუნისტურ იდეებზე, ესეც უკვე ის არის, მithutes თუ ტაივანში არის სოციალიზმის იდეები განვითარებული. ამ კუთხიდან გამომდინარე, მათ მოახერხეს ეგვარი დაუშვათ სინძიპინის პერიოდში მათ მოახდინეს დაახლოება და გაჩნდა ეგეთი რაღაცა, ესე იგი როგორც არის დაუშვათ ერთი დაუშვათ ერი და ორი სახელმწიფო. და თანატონობით ისინი უახლოვდებიან ერთმანეთთან, მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით და არსებობს სამხედრო დაპირისპირების ელემენტი,
რომელიც გარე დახტება მისი სტიმულირება. მათ უკვე პოლიტიკური დაახლოების ელემენტები უკვე აქვს, თქვენ სწორად ილაპარაკეთ სამ ჩინურ დრაკონის იმაზე, რა ქვია, დრაკონზე, ეს არის, რა თქმა უნდა, ჩინეთი, ტაივანი და დიასპორა, რომელიც საკუთარ მძლავრი იარაღია ჩინეთის განვითარების საქმისათვის. ჩინეთმა წამოაყენა, რა თქმა უნდა, ეს არის $2 მილიარდიანი ინიციატივა, ერთი საწყერი, ერთი გზა, ეს ერთი, მეორე ერთი თქვენ საფრთხოდ მეორე ვარიანტი არის იგივე წყნარი ოკეანეთის ფორუმი, სადაც ავსტრალიაც თქვენ სწორად თქვით, რომელიც $1 მილიარდიანი დოლარის იმაზეა, თქვა საუბარია და კიდევ ერთი მომენტია, ჩინეთმა დაიწყო ინტენსიფიკაცია, ეგეთი ის არის, რა ქვია, წყნარი ოკეანის ეკონომიკური განვითარების თანამეგობრობის იდეის განვითარება, რომელიცაც უახლოეს ხანში შეიძლება მან მიიღოს ევროგაერთიანების მასშტაბები, ტიპი, ეს უკვე წყნარი ოკეანეთის სივრცეში, მთელი წყნარი ოკეანეთის რეგიონის ეკონომიკური ინტეგრაცია ჩინური კაპიტალის დომინანტობის ქვეშ და ეს ყველაზე ეს საშინელდა სხვადასხვა ტრამპს. ტრამპის ეს მომენტი საერთოდ აქედან უყურებდა, აქედან იმაშებოდა, რომ იმიტომ იბრძოდა ტრამპი, რომ ჩინეთი როგორმე ჩაეხსნა იმაში, სხვადასხვა აი გუშინ მოხდა საინტერესო მომენტი, ასე იგი რუსეთმა და ამერიკის ახალმა ადმინისტრაციამ მიაღწია შეთანხმება სტრატეგიული დამტკბნელი შეიარაღების ხელშეკრულება კიდევ 5 წლით გააგრძელეს, რომელიც ითვალისწინებს, რომ ფაქტობრივად მხარეებმა ამ პერიოდში უნდა დაიყვანონ თავის ბირთვული ტრია და 700 ერთეულამდე, ხოლო დამტკბნელი სტრატეგიული ბირთვული კობინების რაოდენობა უნდა შემცირდეს 1550 ერთეულამდე. ანუ ეს საკმაოდ ის არის. თუ ტრამპი ადრე არ აწერდა ამ ხელშეკრულებას და წინამდე გირყო, რომ ეს ხელშეკრულება გაფორმებული იყო, იმის გამო ჩინეთის ფაქტორი იყო, იმიტომ რომ ჩინეთს დღეს დღევანდელი მონაცემებით ყავს 1000-ზე მეტი ბირთვული კობინი. ფაქტიურად და ის უკვე ავითარებს ბირთვული კობინების რაოდენობას. ბირთვული ტრიადის კომპონენტში ჩინეთის რაოდენობა ფაქტიურად მართალი არ არის, ხა 700-ზე გასაერთო ნაკლებია, მაგრამ დაახლოებით 350 ერთეულს მაინც აღწევს. და თანათამობით უმეტ გაუთვალისწინოთ, რომ ჩინეთის სახალხო რევოლუციური სახალხო გამათავისუფლებელი არმიის და ჩინეთის სახელმწიფო სახელმწიფო ვთქვათ პოლიტიკური კომიტეტი ასე ვთქვათ თავდაცვის ბიუჯეტში ჩადებული დამატებითი ასიგნებები და უშუალოდ იგივე ბალისტიკური ასე ვთქვათ კონტინენტურ სარაკეტო ტექნოლოგიების განვითარებაზე, ეხლა უკვე სტრატეგიული დრონების შეჭერაზე და მაგ განვითარებაზე საუბარი შეიძლება უკვე რუსეთისაგან მეოთხე და მეხუთე თაობის ასე ვთქვათ დამტკბნელი ასე ვთქვათ საფრონტო ასე ვთქვათ ისა რა ქვია გამანადგურებლები, რომლებსაც მონებრივ შეიძლება სტრატეგიული გამანადგურების ფუნქციებიც და კიდე ხდება სტრატეგიული დამტკბნელი ასე ვთქვათ ისა რა ქვია ავიამზიდების მოდერნიზაცია, შეიძლება დაუშვათ იგივე ბირთვული ტრიადის კომპონენტმა 700-მდეც მიაღწიოს. ამიტომ იყო რომ ტრამპი ლობირებდა, რომ ჩინეთის მიერთებულიყო და გამოიყო სამხრივი ფორმატი და არამხრივი ფორმატი, მაგრამ ბაიდენმა მაინც ეს ჩახსნა ეს მომენტი და მიაღწიეს და ფაქტიურად ეს ჩინეთის გარეშე დარჩა, თუ ჩინეთი ფაქტიურად გაჩნდა თავისუფალი, ანუ ამერიკელებმა და რუსებმა თვით შეზღუდვა განახორციელეს თავისი ბირთვული ტრიადისა და დაუშვათ იგივე სტრატეგიული შეიარაღების კობინების განვითარების კუთხით, სამაგიეროდ ჩინეთს მიეცა თავისუფალი აღმაშენება. კარდლანში მიეცა. აი კარდლანში მიეცა. აი აბსოლუტურად ეს სიტუაცია. ანუ თქო ტრამპ არ იყოს, მე ვიტყოდი ბოსურელო ადამიანი, საკუთარ ჭვიანი ადამიანი იყო, სტრატეგიული მოაზროვნე ტიპი იყო და ანუ ვინ უფრო აღმოჩნდა ახლა ესე ვთქვათ, რა ქვია, იმისავე შერეკილებას არ იყოს რა, მე თუ შენო, ხო? რა თქმა უნდა, ვინ აღმოჩნდაო, რა ქვია. ზუსტად და თანაც ესე იგი ის რაც ტრამპ იმას რაც საკეთებდა ტრამპი კერძოდ ინდუსტრიის გადმოტანას ჩინეთიდან, რომელიც მიზანმიმართულად ესე იგი მთელი 40 წლის მანძილზე ფაქტობრივად ამერიკელებმა სისხლი გამოიღეს და ანუ ამერიკელების პრობლემა, ამერიკელებმა მთელი სამრეწველო ინდუსტრია ასე ვთქვათ გადაიტანეს აი სწორედ სამხრეთ ჩინეთის სანაპიროებზე, თავის ეკონომიკურ ზონებში და იქ განახორციელეს თავისი ბრენდების განვითარებას, ამაგეროდ ჩინელებმა თავისი ფინანსური ბონდები დააბანეს ამერიკულ საფონდო ბირჟებზე და ამით დაახლოებით გახდნენ ანუ ამერიკის საფონდო მონოპოლისტები, ამაზეა საუბარი. ანუ სამრეწველო პოტენციალი გადავიდა უკვე ფინანსური დაკაბალების იმაში, რა ქვია. ტრანსნაციონალურმა კორპორაციებმა ფაქტიურად ამერიკის სახელმწიფოს ხარჯზე სამრეწველო ეს პოტენციალი გადავიდა აკიდეს ფაქტიურად. თქვენ ახლა არ დაგავიწყდეთ ტრიადის კიდე პოტენციალურ გაეთეთრებინათ ის შემოსავალი. რა თქმა უნდა. რომელიც ასე ვილეკება დაუშვათ წყნარი ოკეანეთის სივრცეში, ტრიადის მეშვეობით და ამერიკის დაუშვათ გათეთრებული თანხის კიდევ უკან გადმოკაჩვა,
ამას დაემატა კიდე ბატონსო ჩვენ ტელეფონი არის, მაგრამ თქვენ კი იცით ამაზე ბუნებრივია. ეს არის რუსი ოლიგარქების ფინანსური ასე ვთქვათ საშუალების გადმოხვეჭა ამერიკის საფონდო ბიუჯეტიდან ჩინური საფონდო ბიუჯეტიდან და ჩინური საბანკო სექტორში. რამაც ჩინეთს მისცა უახლოესი უდიდესი პოტენციალი და იმიტომაც არის რომ დღეს ამერიკის სანქციები რუსეთს საერთოდ აი კოგოს კმენის იმაზე მიდის საქმე და ყველას უკრის რომ ახლა როგორ ვითარდება ჩინე რუსეთი ასეთი მაღალი ტემპებით ასეთი მაღალი იმით რომ დაუშვათ იგივე არავითარი ანუ ფაქტიურად რუსეთმა ამერიკული სანქციების მეშვეობით პირიქით ანუ მოახდინა დაუშვათ უბრალოდ რა მოხდა ისი საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ უბრალოდ ამერიკამ ვერ გათვალეს ერთი რაღაცა ამერიკელებმა გაიმეორეს თავიანთი წინამორბედების სიონის პერიოდში ქმედება რომ გამოეცხენებინათ ეკონომიკური სავაჭრო ომი რომელიც დაუშვათ სიონის პერიოდში აღმოჩნდა წარმატებული რატო იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ ეკონომიკური სისტემა იყო მოუქნელი და იყო სოციალისტური კომუნისტური სისტემის მაგრამ დღევანდელი რუსეთის ეკონომიკის სისტემა არის ისეთივე პრინციპებს აღებენ როგორც ამერიკის სისტემა ანუ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე აგებული ანუ საბაზრო ეკონომიკის მომუშავე რუსეთს აი ასეთი სანქციები ვერ მოერევი საბჭოთა კავშირიც კი მოერია იმიტომ რომ მას უბრალოდ ჰქონდა ეს რა ქვია რომ მას ის ჩაიგერა თავის თავში არ ვერ ვითარდებოდა იმიტომ რომ სახელმწიფო მონოპოლისტობის იმა რა ქვია თავის მაგრამ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე მოქმედი რუსეთის ფედერაციას აი იმ იგივე გზით ვერ მოერევი ანუ ერთი როგორც იმას და ვქეთ ჩინური ის ომარი ხო იანძიში ერთი ოჯერო ვერ შეხვალო რა თუ ერთხელ გადავახევ და გადარჩევ მეორეჯერ რომ ან დაუშვათ იგივე შხამიანი ლოგოკინები შეღჭავენო ან დაუშვათ იგივე ნიანგიო ხო ნიანგებიო ხო და ახლა ეგეთი ის რომ არ ვთქვათ ანუ იგივე იმაზე ვერაფერს ვერ უზა პირიქით რუსეთმა პირიქით მოახდინა რეფორმატირება თავის ეკონომიკური პოტენციალის მოახდინა დაუშვათ იგივე მონახა ჩინეთი და მთელი რუსული ოლიგარქიული კაპიტალი რომელიც რამდენიმე ტრილიონ დოლარს შეადგენდა გადმოიქაჩა ჩინურ იმაში აფია საინვესტიციო ბანკებში კი ბატონო ამაშია საქმე და გამოიწვია ბუმია და პირველი 5 ბანკი ჩინურია თუ 6 ისა თავის კაპიტალიზაციის ხარისხით ეს ერთ ახლა გადავიდეთ ჩვენ ახლა მიმოხილვა გავაკეთეთ გადავიდეთ ბევრი რა თქმა უნდა ბევრი რამ ვერ მიმოვიხილეთ ასე მოკლედ გადავიდეთ საქართველოს ანუ ახლა რა ხდება ჩვენ რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ რა მდგომარეობაში როდესაც ახლა ევროკავშირი როგორც ასეთი ახლა როგორც სამხედრო პოლიტიკური გაერთიანება ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული ეს არის ეკონომიკური გაერთიანება საკმაოდ ამორფული რომელსაც ერთიანი პოლიტიკური ნების გამოხატვა უჭირს ის დაუშვათ ფუნქციონირებს როგორც ესე იგი ორგანიზმი რომელიც დომინირებისთვის იბრძვის აქ თავისი ნორმატიული ბაზა რომელიც მუდმივად წინ არის ვიდრე დაუშვათ მესამე ქვეყნების ბაზა და ამის საფუძველზე იცავს თავის ბაზარს ხოლო სხვა ქვეყნების მესამე ქვეყნების ბაზას ხსნის როგორც ნუ ეს ნეოლიბერალური ტრენდია და გასაგებია ხო გავიგეთ ევროპაში როგორც ასეთს ეს არის ეკონომიკური გიგანტი ცხადია ერთ-ერთი მაგრამ პოლიტიკური გილიპუტი როგორც ერთხელ უწოდა ერთმა ჭკვიანმა კაცმა აქედან გამომდინარე მას არანაირი სამხედრო კონტრიბუციის საშუალება ევროპულ ქვეყნებს ის კი არა ხშირად მომისმენია რომ საფრანგეთს რო დაესხან გერმანია ჩაერევა და ნებისმიერ ევროკავშირის ნებისმიერ წევრ ქვეყანაზე საეჭვოა რომ მეორე ქვეყანა რო გამოესარჩლოს იმდენად პაციფისტურია ჩუატანტიკური ალიანსის ვარიანტი კი ბატონო მაშინ ამოქმედება უკვე ვაშინგტონს ესეც საეჭვო უკვე ისე არის ეროზირებული რომ საკმაოდ საეჭვოა უდიდესი წინააღმდეგობები ეს ევროკავშირი ამ შემთხვევაში საქართველოს მიმართ რაიმე ტიპის სამხედრო კონტრიბუციაზე ლაპარაკი არის აბსოლუტურად გამორიცხული ხო მოდი ესე ვთქვათ ჩვენ რეალისტურად რო ვილაპარაკოთ და სულხან საბა ორბელიანის შეცდომები არ გავიმეოროთ რომელიც ახლა ლუი მე-14-სთან მივიდა რომ ვახტანგ მე-6-ის ესე იგი ხარდაჭერა ხო გამოეცხადებინა ხო ვახტანგ მე-6-ს თავისთავად ენდოკინდა იმას პეტრე პირველს რა ოსმალეთის იმპერია ჩემი სტრატეგიული მოკავშირე არისო და მე მასთან ვერ წავალ ომითო და გაოცებული იყო სულხან საბა ორბელიანი რომელიც იყო იმ ილუზიებში და უშუალოდ ქრისტიანული მესიანიზმის და ასე შემდეგ და ნუ და ეს ხშირად მოგდაუმართნია ჩვენი ისტორიის მანძილზე და რა მოხდა ვახტანგ მე-6-ის ისტორია ამის ნათელი მაგალითია ახლა დადო ხელშეკრულება შეიჭრა ირანში და მერე დაბრუნდა პეტრე პირველი და რა მოხდა მერე ხო კარგად ვიცით ყველაფერი და ასე მოგვივიდა ბევრჯერ ახლა რა ვითარება გვაქვს ახლა ევროპის იმედი რა თქმა უნდა სამხედრო თვალსაზრისით და აი გადაშეშფოთებისა და დაუშვათ გარკვეული ეკონომიკური თუ მორალური მხარდაჭერისა რაც არ არის ცოტა მაგრამ ასეთ ვითარებაში ძალიან ეს არის არასაკმარისი ესეთი ევროპა შეერთებულ შტატებში ახლა
მდგომარეობა არის უმძიმესი. ანუ ის ძალიან ბევრი ძალიან სერიოზული ექსპერტი წინასწარმეტყველებს, ამერიკელ ექსპერტებს გულისხმობ, წინასწარმეტყველებს ამერიკის შეერთებულ შტატებში სამოქალაქო დაპირისპირებას, შტატების გამოსვლას იმიდან, რა ქვია, ფედერაციიდან. შეგახსენეთ, რომ შეერთებული შტატები არის ამერიკის სახელმწიფოების კავშირი. კავშირი, კი, ეგრეა. სახელმწიფო კავშირი. სახელმწიფოების კავშირი ეგრეა. და ის რაც მოხდა ამ ბოლოს, აღირებულებითი შეუთავსებლობა, იქ გასახილველია როგორ შეიქმნა შეერთებული შტატები, მისი წარმოშობის გეოპოლიტიკური საფუძვლები და იქ დავინახავთ, რომ ამის გეოპოლიტიკური საფუძვლების არსებობს დაშლის. ამის გარდა, ნუ იქ წმინდა თვითონ ელიტა საოცრად კორუმპირებულია. ამის გარდა ჩინეთი და სხვა აქტანტები, ესე იგი, ღიად ერევიან, ბოლო არჩევნები ეს იყო ყველაზე ნათელი მაგალითი და იქ არის რაღაც საოცარი ფაქტები. და ჩვენ ხედავთ, რომ შეერთებული შტატების პოლიტიკური ნება, მით უმეტეს ბაიდენის ძალიან სუსტი ლეგიტიმაციის პირობებში, საეჭვოა რომ დაუშვათ გავცელდეს ისე, რომ საქართველოს დაუჭიროს. კიდე გერონდოკრატიის ელემენტებიც არის, ახლა პირდაპირ თქვა ბაიდენ ნეტრის არის, ხო? ჩერნენკოა რა. იგივე თუნდაც პელოსიც ავიღოთ, ხო? იგივე ნულანდიც ახლა ასე ვთქვათ, კი შეიძლება ახლა მანდ ვერ იქნება ახლა ასე თუ ისიც ანუ ისაც საბჭოშიც ქონდა გერონდოკრატიის პრობლემა, როცა მმართველების სიმაში იყო გერონდოკრატები ძირითადად. ანუ ანალოგიური ვარიანტი დაახლოებით ერთი მე მგონი ესე ვთქვათ ისა რა ქვია ვიცე-პრეზიდენტია ხარისია ვარშავი ხარისი რომელიც შეიძლება წარმოადგენდეს დაუშვათ ახალგაზრდების ისიც არის ესპანურენოვანი მოლაპარაკე სწორედ მან ესპანურენაზე მიმართა თავიანთ ასე ვთქვათ იგივე ხარისი იწვევს მყარ ალერგიას ვასპებში მყარ ალერგიას იწვევს თან ესპანურენოვანი ლათინოამერიკული ისა რა ქვია თან რომელიც სრულიად იტყუება თავის წარმომავლობაზე იძახის რომ ვითომ ის იყო ჩაგრული იმის რა ქვია ფერადკანიანების შთამომავალი სინამდვილეში მონათლობელების შთამომავალია იამაიკელი მონათლობელები ბუნებრივი არის იმიდა რა ქვია ლათინოამერიკელი ანუ ეს ესპანურენოვანი მოლაპარაკე ისა რა ქვია რა მე ვიცი ხა ესპანური მოტორ დაუშვათ მე პირდადად 98 წელს წავედი ამერიკის შტატებში მოხდა ეგეთი საინტერესო მომენტი მე კოლორადოს ვისწავლობდი და შემახანდა წამოყვანა სან-ხოსეში ანუ კოლორადოს ერთი მესამე ქალაქი იყო მახსოვს და რო შევედი ჩვენ რესტორანში სხვაშორის ჩემმა ესპანურმა გადაგვარჩინა იმიტომ რომ იქ ინგლისურად არ იცოდა ესპანურ ენაზე რო წავედი შეუკვეთეთ და მთელი ვიმომგზავრეთ კაცი იყო შოკში იყო რა ან ფაქტობრივად ესპანურ ენის რო აღწევნა შეიძლება იქ ვერც ასე ვთქვათ ინგლისურიც არ იციან ბევრი მაგრამ აი მე კონკრეტულ მაგალითი შემიძლია მოგიყვანო ეს იყო 18 წელი იმის მერე გასულია ერთი 30 წელი ხო 20 წელი ხო აქედან გამომდინარე სიტუაცია გაცილებით უფრო ის არა ქვია რთული ხო და კარისის ვიცე-პრეზიდენტად გასვლა იმიტომ იყო რომ გაიზარდა ლათინოამერიკელთა რაოდენობა საკმაოდ სერიოზული მასშტაბით ისინი გახდნენ პოლიტიკური საკმაოდ გავლენის ფენა სოციუმში და მათი ხმა არის საკმაოდ გადამწყვეტი. ესეც მნიშვნელოვანი მომენტია. აი როგორც ახლა დაუშვათ თავდადიდეს ებრაელების ხმა იყო დაუშვათ გადამწყვეტი ამერიკისა და ატომტური ისინი დიდ ქალაქებში კონცენტრირებული დიდ ქალაქებს აკონტროლებდნენ. დღეს ლათინოამერიკელების ასე ვთქვათ მე ვიტყოდი ფრთა არის ყველაზე ძლიერი, ყველაზე მძლავრი და აი აქედან შეიძლება დაიწყოს საკარგო სეციონისტის ელემენტი, თუ რამდენიმე შტატში წმინდა არის უკვე მეორე ენად შევიდა უკვე ესპანური ენა ოფიციალურად. და უკვე ეს ტენდენციაც არის და იგივე ხარისის მიმართვა ამერიკის კაპიტოლიუმიდან ესპანურ ენაზე ბევრ რამეზე მეტყველებს. ამის გარდა თვითონ შეერთებული შტატების გავლენის შემცირებას განაპირობებს ის ღირებულებითი საკითხები, ანუ ეს არის აგრესიული ლიბერალური კულტურული აგენდის გავრცელება სოფლიოზე. ცდელობა მოგეხსენებათ, ახლა კი ვიცით ხომ? ობამას ადმინისტრაციის დროს, როდესაც ამერიკის სამხედრო ფინანსური დახმარება მიმული იყო LGBT თემაზე. ეს რა თქმა უნდა ამის მიმართ იდეოლოგიური მიუღებლობა და ღირებულებითი მიუღებლობა აქვს მთელ ისლამურ სამყაროს, რა თქმა უნდა მათ შორის თურქეთს, მათ შორის ირანს, მათ შორის არა მარტო ისლამურს, მაგრამ რა თქმა უნდა გაბატონებული არის იგივე დაუშვათ არა მარტო იქ, არამედ რუსეთში, პოლონეთში, უნგრეთში, ასე შემდეგ. ანუ თვითონ ეს აგენდა, ლიბერალური აგენდა, ეს ულტრალიბერალური აგენდა, გენდერული თეორია და ასე შემდეგ და ამგვარები ეს იმდენად მიუღებლობას აჩენს, რომ გამორიცხავს იმთავითვე ყოველგვარ ესე იგი
დომინირებას იმ სახით როგორცაც დომინირებდა შეერთებული შტატები. აი ეს ღირებულებითი მიუღებლობა არის ისეთი ფაქტორი, რომელიც რატომ და როგორ არ ესმით დაუშვათ იმ ხალხს, ვინც პოზიციონირებს როგორც ამერიკის ელიტა, ხო? ეს აბსოლუტურად გაუგებრია. მოდით აქ არის პრობლემა ეგეთ ვარიანტში, რომ დაუშვათ ხდება იგივე ინერციით განვითარება იქ, რომ თქვენ წარმოგიდგენთ ჩვენთან ახლა საქართველოში ავიყოთ, ხო? ლიბერტალიანული ფრთა დღემდე და მათი ექსპერტები არიან თუ რა ვიცი მე მათი ყოფილი პოლიტიკოსი რაღაცა ერთგვარ ადამიანი თუ შეიძლება იმ ფრთაში წარმოჩინდეს რომელიც დაუშვათ აი მოაზროვნე შეიძლება იყოს ეგეთ ვარიანტში მაგრამ ძირითადად ისინი არიან სიტუაციაში ისინი პირდაპირ ავითარებენ იმას აქვია რომ აი ისინი აი ახლა არის კლასიკური ცივი ომი და ისევ საბჭოთა ამერიკის შორის აი იქ არიან ჩარჩენილი ცივონშენა ჩარჩენილი რა და ეხლა საქართველოსია საუბარი ხო აი პატარა საქართველოს რომელიც აი მithumetes აღმოჩნდა რომ თურმე საერთოდ გონზე არ არის ახტება დაუშვათ იგივე თუნდაც არა თუ გლობალურ დონეზე ძალიან რეგიონულ დონეზე და ლოკალურ დონეზეც კი რა ვიცი მე ლოკალურ დონის პრობლემით არის გაწურდა გონია რომ ისევ ცივი ომია შიდა პრობლემებით აღარ დაკავებული გარეთ უყურებს შავთეთ ფერებში აი აგაშენ უბრალოდ შავთეთ ფერებში აი ეგ მაგაშია ჩვენი პრობლემა მაგაშია ჩვენი დილემა ასე ვთქვათ რა ხო რაც ისტორიულად უყავდა კიდევაც ხშირად ხო და პოლიტიკურ ელიტაც იგივეა რა თქვენ თუ გონიათ ახლა თუთაშკეს არ იყოს აქვია ესენიო იმაზეო ადამიანი შენ ამაზე უკაცეს ხარ გონიაო ხო თქვენ თუ გონიათ ახლა ეგ მართული პოლიტიკური პარტია და ელიტა უფრო ორეთ მდგომარეობაშია იქ ელემენტარულად აკლია პროფესიონალ ბექგრაუნდი აკლია საერთოდ გათმაშერდა და ერთი დეპუტატი რო იტყვის ესე იგი მუსლიმანები და ქართველებიო იქ უკვე გასაგებია რა იქ უკვე არის კლინიკური შემთხვევა მუსლიმი და ქართველი ადამიანები ვის შევჩიულო ისაავლიპე ზურაბაში მტარიაო ესე გადავაკეთოთ ხო ესე რა ქვია საერთოდ ცნობილი მითი ეს არის ხო და არ შეიძლება რომ არაფერი არ თქვას მაგალითად ანუ თქვა იმა რა იმიტომ რომ მას არა ეს თქვა რომ იმა ვილაპარაკე ეს გამოხატავს იმ მთელი თქვა ელიტის კოლექტიურ აზრს კი ამაზეა საუბარი ეს კოლექტიურად იყო ნათქვამი ერთიანი კუთხე იქ ესე იგი ესეთი აზრი მისაღებია ანუ აქ ვამბობ რომ პროფესიონალურ დონე არის ანუ აი ბურატინოსი ნუ აი ასეთ ადამიანს მოუწოდე ბურატინოს აი რო ბურატინო რო ლაპარაკობდა სისულელებს ხო და მე თავში ურტყამდნენ ხო და უშოთ იგი კარაბას ბარაბასი დაწყებული და კოდ ბაზილიოები და ალისები და ასე მელი ალისები და შემდეგ იგი ვარიანტია რა აი ჩათო და ბურატინო თქვა ეს ამბავი და ეს არის კოლექტიური ბურატინო ხო ესე იგი მეორე მხრივ რო ავიღოთ ახლა ჩვენ ხო შევხედოთ ვითარებას აი ობიექტურ ვითარებას ახლა იქ ყველა ბურატინო არ არის არიან რომელიც არ არიან ბურატინოები და ყველა პაპაკარლოები და ბურატინოები კი ბატონო ახლა რა მინდა რომ პაპაკარო წავიდა ხო რა მინდა რომ თქვა აი რეალობა რო ავიღოთ ახლა ჩვენ ხო სხვადასხვა უკაცრავად აი ალექსანდრე ტოლსტოის მინდა აუშვრო პაპაკარლო ყველაზე ჭკვიანი ადამიანად არის გამოყვანილი მე პაპაკარლო ისევ შუერებს ბურატინოზე დააყენებ თავის პაპაკარლო გამოყვანილია როგორც ჭკვიანი ადამიანი ანუ ეს ალეგორიული მომენტი იყო და პაპაკარლო იყო მართლაც აი იმ სოციუმის ბრძენი ადამიანის სიმბოლო ამიტომ რომ პაპაკარლო წავიდაო ეს პირიქით მე მგონი გასაგები იმეშუნა იყოს ნათქვამი და დარჩენ ბურატინოები და მისი მეგობრები გასაგებია მერტმა ახლა რა უნდა ვთქვა ანუ ეს დილემა დგას დღეს ანუ დილემა დგას და დგას ისეთივე სიმწვავით როგორც იდგა ისტორიულად ანუ ჩვენ თუ დაუშვათ გავჯიუტდებით და კვლავ ესე იგი დაუგდებთ ყურს არაპრაგმატულ და ისტერიულ ხმებს და ტენდენციებს ჩვენ საზოგადოებაში რამაც დაღუპავს დაცლის განმავლობაში ხო მოკლე შინაარსი ჩვენი ისტორიის რა არის მოკლე შინაარსი ის არის რომ ყოველთვის ვამჯობინებდით რაღაც რომანტიულ ისტერიულ ურაპატრიოტულ ლოზუნგებს პრაგმატულ გათვლას ამის შედეგად ესე იგი გავნახევდით რაოდენობრივად დაგვენგრა ეკონომიკა და დღეს ვართ ასეთ მდგომარეობაში მაგას მდგომარეობას აღარ აქვს ანუ ჩვენ თელმას საზოგადოების საღათ მოაზროვნე ნაწილმა კარგად უნდა გავთვალოთ რა გარანტიები შეიძლება მივიღოთ უსაფრთხოების და უშუალოდ იგივე ჩვენი დასავლური ვექტორიდან გამომდინარე იგივე შეერთებულ შტატებთან ის რა ქვია ნეოკონსერვატორი იმის გენერალი რაგვარი იყო ის რომელმაც განაცხადა რომ ნატოში უნდა მიგიღოთო როჯერსმა ხო როჯერსმა რო განაცხადა კიდეც ისინი არ ქმნიან ასე ვთქვათ არა ისინი არ ქმნიან ამინდს და ტყილა ატირაჟირებენ ამ ლუკი რომ არის აქვია ბენ ლუკი და კი ბატონო ლუკოვი დიახ თუ შეერთებულ შტატები გამოხატავს თავის პოლიტიკურ ნებას მკაფიოდ და ნატო გამოხატავს თავის პოლიტიკურ ნებას მკაფიოდ რომ
ვინაიდან არის ექსტრემალური სიტუაცია, ვინაიდან იქნება ესეთი ფორმატი, რომელიც შეერთებულ შტატების ინტერესებში არ შედის და ეწინააღმდეგება მას. პირდაპირ ვთქვათ რა, ღიად უნდა ვთქვათ ჩვენი ინტერესები, მორცხვად რო ლაპარაკობენ, რა დროს მორცხვობა. თუ ეს იქნება და იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ საქართველოს დაემუქრება საფრთხე, დადებული იქნას ხელშეკრულება ორხრივი დაცვის შესახებ. აი ეს თუ იქნა კი ბატონო. კი, მაშინ შეიძლება ლაპარაკი იმაზე, რომელი ვექტორი ავიღოთ. თუ ეს არ იქნა სამხედრო პოლიტიკური ძალთა განლაგება ჩვენს რეგიონში, კონკრეტულად აისახება, კონკრეტულად გამოიხატება სამხედრო ძალების რაოდენობით, მათი შეიარაღების ხარისხით. ამერიკელებს აქ არაფერი არ აქვთ. საერთოდ, ბაზიანში რამდენიმე ასეული კაცი ხანდახან არის ხოლმე. რითი უნდა გაუწიონ წინააღმდეგობა დაუშვათ იმ შემთხვევაში, თუ დადგება საკითხი აი ამ სამხედრო პოლიტიკური გაერთიანება ამ საქართველოს საკითხი. ხო, კიდევ ერთი ნიუანსია, რამდენად თურქეთ-რუსეთის ერთობლივი ძალებია 21 წლის თებერვლის ვარიანტი ხო არ გამეორდება. როგორც იმიტომ სახეზე გვაკაცო. მაშინ თქვა 21 წლის იმაში, 20-21 წლის იმაში ყველა დავიწყე, რომ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მოკავშირედ ითვლებოდა ანატოლიის მთავრობა. დიახ. ანატოლიის მთავრობა ეფიციებოდა ძმობას ჩვენს იმას აქვია. მესაც გეტყვით, გენერალ ანდრონიკაშვილს აქვს მომენტი, როდესაც საქართველოს გენერალურ შტაბში საიდუმლო დაშიფრებაში თურქეთის გენშტაბის სამხატაში მიდიოდა და აგზავნიდა ჩვენს საიდუმლო შიფროებაში აქვია ოთახში, იქ აგზავნიდა იქიდან ენდობურთენს. რამდენად მაღალი დონის იყო სტრატეგიულისა, ხო? მოკავშირეობა საქართველოს დემოკრატიასა და ანატოლიის მთავრობას შორის. მაგრამ საქმესამე აი მოკავშირე მე შესაძლოა ხასავად გაყიდა საქართველოს დემოკრატიული რა თქმა უნდა კაცო მოილაპარაკეს ლენინის მთავრობასთან და დაამთავრა კემალისტური თურქეთი და ლენინს შეთანხმდნენ საჩვენ ხარჯზე. და სხვა საინტერესო ურთიერთობა დემოკრატიული საქართველოს დემოკრატიასა და ანუ რა იყო იცით? მათი ანტიბრიტანული განწყობა. აი ამ პრობლემაში ჩვენ შეიკრა არაფორმალური მოკავშირეობის ისა რა ქვია რა, სამოკავშირეო ურთიერთობები. მე შესაძლოა რამდენიც მე ვიცი ხა ეს სპეციფიში გასაუბრო რომ იარაღი რომელიც საბჭოთა რუსეთმა გააგზავნა იგივე თუნდაც ანატოლიის მთავრობის დასაქმებად წავიდა საქართველოს ტერიტორიის გავლით. კი ბატონო, ესე იყო ნამდვილად. ამდენიც მე ვიცი ხა ეს. კი, ასე იყო, ეს ნამდვილად ასე იყო. ახლა ჩვენ ღიად ახლა აქაც ჩვენც ვლაპარაკობთ, ხომ? ღიად თუ არ გვექნა როგორც მიღებულია პოლიტიკურ პრაქტიკაში, ხა ყველაფერი არ ითქმება, მაგრამ ღიად თუ არ იქნა დეკლარირებული ეს ჩვენ კვლავ აღმოჩნდებით იმ რეალობის წინაშე, რომელიც წინაშე ვიდექით 21 წელს მაგალითად. აბსოლუტურად. მე უნდა გითხრათ, რომ ევროკავშირმა უნდა გავაძლევოთ, დაუშვათ, უნდა პოლონთან, აუცილებლად პოლონეთ დღეს არის საკმაოდ ყველაზე უმძლავრესი ევროკავშირის გაერთიანების. ანუ დღეს ფაქტობრივად ევროკავშირის ძლიერება ეფუძნება ბრიტანეთის გავლით მერე ეფუძნება სამ ძირითად მეგობრად გიგანტს, ასე ვთქვათ. ეს არის პარიზი, ბერლინი და ვარშავა. პოლონეთმა საკმაოდ ძლიერი პოზიცია მოიპოვა. და პოლონეთში სტრატეგიული მეგობარი და პოლონეთთან ჩვენ ორდო უნდა გავაძლიეროთ ევროკავშირის მმართველობით, საფრანგეთი ვარშავის ღერძი უნდა გავაძლიეროთ და ვაშინგტონის ღერძი ამმართველებთ. ანუ მე ვარშავასთან ანუ მოუწოდებ ჩვენს ხელისუფლებას, რომ გავაძლიეროთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა და კიდევ უფრო ავიყვანოთ მაღალ დონეზე. თავარი არის, რომ ჩვენ საქმის კურსში ვიყოთ რა ხდება. თავარი არის ის, რომ ამ გაერთიანების კონტურები, რომელიც გამოიკვეთა, უკვე იკვეთება და მიმდინარეობს ძალიან დეტალური მოლაპარაკებები. ახლა ის რაც მოხდა აი აზერბაიჯანის, სომხეთის, ყარაბაღის ომის შემდეგ როცა პუტინმა დასვა ორი ეს დამასისხლად გადაკიდებული ლიდერი და მოილაპარაკეს მთლიანად გადაფორმატირებაზე სატრანსპორტო, ეკონომიკური, გეოპოლიტიკური ნაკადების მთლიანად ამ რეგიონში, ხო? სადაც ჩვენ აღმოჩნდით თამაშგარე მდგომარეობაში, რა წითელი ბარათი იყო მათი მხრიდან. ფაქტობრივად საქართველოს ამოუწიეს წითელი ბარათი, უთხრეს რომ აი ესე გავაკეთებთ, აი მე შენ კიდე თუ გააგზელებ შენ მოქმედებას, მე შენ სხვანაირად დაგსჯით. აი ამ ვითარებაში აღმოჩნდით ჩვენ და თუ არ მივიღებთ დროზე, ესე იგი და ამ მხრივ გასააქტიურებელია და დასაზვერი კი არა, უბრალოდ დასაყენებელია საკითხი. ჩვენ თუ იმეს გონია რომ ახლა რაღაცის გამო ვინმე თავს შეიკავებს და თავის ინტერესებს არ განახორციელებს, ძალიან ცდება. დაამთავრდა პოცდამის ეპოქის შემდეგ არსებული სოფლიო წესრიგი. ახალ რეალობაში ვართ, ახალ როგორც იტყვიან დეპოში ვართ და დროზე არის ყურები გამოსაფრთხე მათთვის ახლა ჩვენზე არ არის ლაპარაკია საქართველოს ხელისუფლებაზე. ძალიან ძიმე სიტუაცია ამ მხრიდან ჯავად ზარიფის ვიზიტი სწორედ ამის ინდიკატორია ნამდვილი.
ამ არც თუ ისე სასიამოვნო ნოტაზე დავამთავრებთ ჩვენ დღევანდელ საუბარს და გავაგზავნებთ ხოლმე აუცილებლად, იმიტომ რომ საქმის გულში იყოს ჩვენი კარგად კარგად ვზანდებოდეთ.